Chaubas, ედუარდ შევარდნაძის დაკრძალვასთან დაკავშირებულ დეტალებზე სახელმწიფო კომისია იზრუნებს, განუცხადა ჟურნალისტებს მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა. მაიაცკიტიშვილი ამბობს, რომ სამთავრობო კომისია პრემიერის ბრძანებით შეიქმნება. ედუარდ შევარდნაძის ოჯახს ქართველმა და უცხოელმა პოლიტიკოსებმა მიუსამძიმრეს. საქართველოს პრეზიდენტმა შევარდნაძეს მეოცე საუკუნის ერთ-ერთი გამორჩეული პოლიტიკოსი უწოდა. მარგველაშვილის თქმით, შევარდნაძის სახელს ევროპაში კედლების ნგრევა და ახალი ევროპის წარმოქმნა უკავშირდება. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი გუშინ 7 ივლისს 12 საათზე გარდაიცვალა. ედუარდ შევარდნაძეს 13 ივლისს კრწანისის რეზიდენციაში მეუღლის გვერდით დაკრძალავენ. Პრემიერის გადაწყვეტილებით შეიქმნა სამთავრობო კომისია, რომელიც უზრუნველყოფს როგორც საორგანიზაციო საკითხებს, ასევე ფინანსური საკითხების გადაწყვეტას. ბუნებრივია, ჩვენ ვიქნებით სრულ კონტაქტში და კოორდინაციაში ოჯახთან. გადაწყვეტავთ მთავრობას, ყოველთვის კომისია მიიღებს გადაწყვეტილებას ტექნიკურ საკითხებზე, რა თქმა უნდა, ოჯახთან უშუალო კოორდინაციის პროცესში. ჩვენ გამოუხატეთ სამძიმარი ბატონი ედუარდ შევარდნაძის ოჯახს. ბატონი ედუარდი იყო მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ძალიან გამორჩეული პოლიტიკოსი, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ფაქტიურად საბჭოთა სისტემის დემონტაჟში.